ვიდრე ჰატერმანის პროგრამის პროვაიდერი გავხდებოდი, მე თვითონ რამდენადაც საინტერესო იქნება თუ მოულოდნელი ეს ინფორმაცია, მე ვიწოდიდი 127 კილოს და 700 გრამს. მადლობა. ალბათ მაშინ ესე იყო საჭირო. ვინაიდან და რადგანაც ეს ჭარბი წონა მე შემექმნა, ასე ვთქვათ, დავდე ფეხმძიმობის პერიოდში. არ მქონდა მარტივი ფეხმძიმობა, არ მქონდა მარტივი მშობიარობა. ეს ყველაფერი კომპლექსურად იყო კიდევ ამ უზარმაზარ წონასთან შეჭიდული. ამიტომაც ყველა ამ პერიოდის გავლის შემდეგ დავიწყე ზრუნვა. როგორ დამეწყო ჯანსაღი ცხოვრება, დავბრუნებოდი ჩვეულებრივად სამუშაო რეჟიმს, როგორ მემოძრავა უკეთ, როგორ არ მქონოდა ქოშინი, როგორ და საერთოდაც ძალიან მინდოდა 25-27 წლის ასაკში არ ყოფილიყავი თუნდაც იმ ვიზუალით. ვერ გეტყვით, რომ რაღაცაში ხელს მიშლიდა, მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ წონა ჭარბი მქონდა, ყოველთვის აქტიური ცხოვრებით ვცხოვრობდი, მაგრამ ასაკის შეუსაბამოდ გამოვიყურებოდი. წონა მიმატებდა ძალიან ასაკს და 25-27 წლის ასაკში ვგავდი 55-57 წლის ქალს. ეს გარკვეული მიმართულებით მეხმარებოდა სიმართლე რო გითხრათ, ვინაიდან და რადგანაც ყოველთვის საპასუხისმგებლო პოსტებზე ვმუშაობდი და ალბათ დიდი შეხედულება მჭირდებოდა კიდეც. თუმცა გულის სიღრმეში მაინც მქონდა გულდაწყვეტა იმის გამო, რომ მინდოდა უკეთესად გამოყურება. ამისთვის ვარჯიშობდი, ამისთვის დავრბოდი, ამისთვის ვაკეთებდი ყველა ტიპის დიეტას, თუ სადმე გაჟღერდებოდა დიეტა, ვასრულებდი ყველაფერს, ნებისყოფა ყოფნიდა, ოღონდ მივიდოდი რაღაცა ეტაპიდან ეტაპამდე, შევასრულებდი ყველაფერს, დავდებდი იმ შედეგს, რაც იყო დაპირებული ამ დიეტის მიხედვით, მაგრამ მერე მეორე დღიდან უკვე აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა. საკმარისი იყო დამეწყო ჩვეული რეჟიმით კვება, მივდიოდი ისევ აღდგენაზე და დაუშვათ თუ რაღაცა პერიოდი ვანდომებდი 10-15 დღეს დიეტის დაცვას, იმ დაკლებულ წონას 1/3 პერიოდში ვინაზღაურებდი. ეს ერთგვარად იყო სტრესული, იმიტომ რომ ყველაფერი ერთად თითქოს გავიმარჯვე, თითქოს რაღაცა გავაკეთე, მივახწია და მესამედ პერიოდში ეს ყველაფერი წყალში ჩამეყარა. დამეთანხმებით, რომ ეს ემოციებთანაც არის დაკავშირებული, სტრესთანაც არის დაკავშირებული და შეიძლება დაუშვათ ესე სერიოზული რყევები არ მქონია მენტალური, მაგრამ ძორები იყო, გულწრფელად ვიტყვი. ამის შემდეგ სრულიად შემთხვევით მაქვს შემოთავაზება ჰატერმანის პროგრამის. ამ საკითხთან დაკავშირებით იყო ჩემი მიდგომა ესეთი. ჯერ გამოვცდი საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ბევრჯერ მithქვავს, ვინც მე მიცნობს, ბევრჯერ მithქვავს, გამორიცხულია მე ვინმეს რამე დავუნიშნო, ვინმეს რამე ვურჩიო, თუ ის არა მაქვს თვითონ გამოცდილი. სწორედ გარდა იმისა, რომ ჩემ ინტერესშიც იყო წონის დაკლება, რასაკვირველია, სამედიცინო კუთხით ამ დონის პროგრამა იზრუნებდნენ ჩემს სომატურ მდგომარეობაზე, ჯანმრთელობაზე, ჯანსაღი ცხოვრების წესს გავწერდი, მენტალურად კარგად ვიგრძნობდი თავს, დარწმუნებული ვარ, თითოეული თქვენთაგანიც დათანხმდებოდით ამაზე, იმდენად მიმზიდველი იყო ეს წინადადება. ზუსტად დავიწყე 20 წლის წინ. პირველი გამოვცადე საკუთარ თავზე და მერე უკვე გადავედი ძალიან ახლობლებზე, ოჯახის წევრებზე და დავდეთ შესაბამისი შედეგები უკვე პაციენტებთან ერთად. 20 წლის წინ ამ პროგრამის პირველი პაციენტი, პირველი მსურველი ვიყავი მე. და საოცრებავ.
127 კილო და 700 გრამიდან მე დავიკელი 67 კილო. როდესაც იყო აღნიშნული და აღწერილი, რომ მე დავიკლებდი 67 კილოს, რომელიც იყო ჩემთვის ჭარბი წონა, სიმართლე რო გითხრათ, თავიდან მქონდა გარკვეული შიშები, იმიტომ რომ როგორც ექიმს, როგორც ქალს, ცოტა სიფრთხილე მქონდა ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ მე არ მინდოდა ნამდვილად მხოლოდ წონის კლება. მე წონას თუ დავიკლებდი, მჭირდებოდა დამეკლო ლამაზად და არა ჩამომკიდებოდა ყველაფერი და მერე გადავრთულიყავი იმაზე, სხეულის რომელი ნაწილის კორექცია გამეკეთებინა. მივდექი ამ საკითხს დიდი სიფრთხილით, მაგრამ იმდენად სანდო ადამიანების შემოთავაზება იყო ეს, აბსოლუტურად ჩვენი ურთიერთობა საწყისში აეგო ნდობაზე. ამის შემდეგ უკვე გაწერილი პროგრამის კვლევის ჩატარებისა და გაწერილი პროგრამის მიღების შემდეგ, როდესაც მე 8 თვეში უნდა დამეკლო 67 კილო და 4 თვეში დამესტაბილურებინა ეს დაკლებული წონა, შევუდექი მუშაობას საკუთარ თავზე და ყოველდღიურად გრძნობდი, ყოველდღიურად ვაანალიზებდი, რამხელა ცვლილებები ხდებოდა ჩემს ორგანიზმში. ზოგადად ჩვეულებრივად თუ კალორას მივაკლებთ ორგანიზმს, შევცვლით კვების რაციონს, ზედმეტად ვივარჯიშებთ, თუ რაღაცას არასწორად, ანუ კომფორტის ზონიდან, როგორც კი ამოვაგდებთ საკუთარ თავს, რაღაცას იმ წუთას გრძნობს ორგანიზმი და აქვს რეაქცია. მაგრამ ამ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად შეიცვალა ჩემი ცხოვრების წესი, მე მდგომარეობის გაუარესება კი არა, დღითი დღე გაუმჯობესება მქონდა. პირველ რიგში მომეხსნა შეშუპება კიდურებზე, უფრო ადვილად მოძრაობდი, ეს ძილიანობა საერთო სისუსტე საერთოდ აღმოიფხვრა, ის რომ მერე უკვე 2 თვეში ერთხელ მიტარდებოდა კვლევები და 2 თვეში ერთხელ მიდგინდებოდა რა მდგომარეობა სომატურად ეხლა და კლინიკო-ლაბორატორიული პასუხებითაც მიდასტურდებოდა ეს. აი ეს ყველაფერი არა მარტო სანდოობას იწვევდა ჩემში, არამედ სამუშაო პროცესშიც იმდენად აქტიურად გადამიყვანა ამან, რომ აი ყველა შეგრძნებაზე შემიძლია თამამად ვესაუბრო ყველა პაციენტს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა ეტაპზე როგორი გრძნობს თავს, რა ეტაპზე რა შეიძლება გამოვლინდეს და ეს რისთვის ვლინდება და თითეული ეს გამოვლინება რამდენად გვჭირდება ჩვენ წარმატების მისაღწევად. ასე დასრულდა 8 თვე 67 კილოს კლებით. თუმცა ამ პერიოდში 8 თვის განმავლობაში მქონდა გარკვეული ეტაპები კიდევ გასავლელი. ეს იყო გარდა სომატური მდგომარეობის კონტროლისა და კლინიკო-ლაბორატორიული კვლევების ჩატარებისა, ერთვებოდა მასაჟების ეტაპი, სპეციალური საცხებით, როდესაც უნდა ჩატარებულიყო კანზე მუშაობა. ყველაფერს ძალიან ზუსტად ვასრულებდი, თუმცა ეხლა ჩემი პაციენტებისთვის ეს ყველაფერი არის ძალიან გაადვილებული, ვინაიდან გამოცდილებაც მივიღე ამ 20 წლის განმავლობაში და ეს აუცილებლობა, რომ გინდა თუ არა ეს უნდა გავაკეთოთ, მე ვუადვილებ გზებს, ის რაც შეუძლიათ, რომ თვითონ გაიკეთონ სახლის პირობებში, აღარ არის აუცილებელი მაინც და მაინც მასაჟი გამიკეთოს ვინმემ. თავისუფლად შეიძლება და აქ პატარა ფსიქოთერაპიული ტრენინგებიც ერთვება, თუნდაც სარგის წინ, როგორ იკეთებს საცხებით საკუთარი ახალი ფორმების, ახალი სხეულის დამუშავებას. აქ ბევრი ფსიქოთერაპიული მომენტებიც ერთვება. თუმცა ეს ყველაფერი იმდენად სიმბიოში, იმდენად სიყვარულით ხდება და იმხელა ტანდემი იქნება ჩემსა და პაციენტებს შორის, რომ ძალიან არდვილად, ძალიან მარტივად გადავდივართ ერთი პოზიციიდან მეორე პოზიციაში და აი ასე ნაბიჯ-ნაბიჯ. არ არის ეს ესეთი ცვლილება, რომ დღეს ერთი ადამიანი ვარ და ხვალ უკვე სხვა. და ზუსტად ამის დადასტურება შემიძლია მე დღეს, მე ჩემს ფოტოებს რო უყურებ, საერთოდ ვეღარ
ვაცნობიერებ სიმართლე რო გითხრათ და აღარც მახსოვს და ძალიან ხშირად ჩემ თავს უსვავ კითხვას, ნუ თუ მე ამ ხელა ვიყავ.